יואל לפה תורה פרטי עם שם ירופי, אסמי קובריסי פה, לומד תחום לתחום מרוצה שייז. מגרם מרוצה ויחיד לפה תורה פרטי מן דגית חתרו, סייר תפר כאמר של שם עם מדבי, לדעת נוגע עצמי גונה לפה תורה פרטי שלו יחיד, תפיר שעוד אבדי, עוד סיולת קרקת סגת אביכי, ודי שסבא מסעת, איסי צודי קדרי וגת אביכי, סייר תות פיקרו דירת אביכי, דס פה תורה פרטי. השם דק שייצוע לנו פה תורה פרטי בי ფოტოგრაფიის ხარისხიც. მაგრამ ყველაზე კარგად რაც მახსენდება, ეს არის უკვე რამოდენიმე წლის წინ რომ დავიწყე ბეჭდა დარქრომში და შესაბამისად ერთ-ერთი საუკეთესო მომენტი არის ჩემი ფოტოგრაფიული ისტორიიდან, რომელმაც ასე ვთქვათ წმინდა ფოტოგრაფიული სამყარო გადაშალა ჩემს წინაშე, რომელიც არის შემდეგი: გადაიღე და დაბეჭდე. ეს არის შეულებრივად სრული ფოტოგრაფიის აღქმა და გათავისება, რომ ეს ყველაფერი შენაკეთ. და ამით ასე ვთქვათ ძალიან გავბედნიერდი. თუმცა შესაძლებელი იყო, რომ ეს ყველაფერი ძალიან ადრეც მეკეთებინა. ეს მოხდა ცოტა გვიან, მაგრამ ძალიან დიდი შეგრძნებებით. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი შენგელია, ფოტოგრაფი. დასაწყისში იყვნენ გარკვეული ფოტოგრაფები. შემდეგ, როცა უფრო ღრმად იხედები ფოტოგრაფიაში, ეს ასე ვთქვათ, ინსპირაცია და შთაგონებები იცვლებიან მიმდინარეობები, იცვლება ხასიათი, შესაბამისად ესაც განიცდის ცვლილებებს. ერთი სრულ ეს ძალიან მომწონს, რომ უფრო და უფრო შედიხარ რაღაც სიღრმეებში, რომელშიც ასე ვთქვათ, აღმოაჩინე, რომ იქ ჯერ არაფერი არ იცი და შეიძლება რაღაც ისწავლო. მეტი დროს ვატარებ, ასე ვთქვათ, ჩემს სახლთან ახლოს მდებარე სარეკრეაციო ზონაში გამოფენაზე. შესაბამისად, იქ როგორც ასეთი დიდი დოზი თუ დოკუმენტურ ხალხურ ფოტოგრაფიას ვერ გააკეთებ. რაც ყველაზე ადვილად თვალში ხვდება, ეს არის ხეები, ბუნება და ცოტა-ცოტა ფრინველები. შესაბამისად, იქ ხშირი სეირნობისას მე ამ ყველაფერს ასე ვთქვათ, პერმანენტულად ვიღებდი და არ ფიქრობდი იმას, რომ დღეს თუ გადავიღე ან ხვალ თუ გადავიღებ, მომდენო დღეებში არ გადავიღე. ჩემთვის ეს იყო ყოველდღიური გადაღების რეჟიმი, რომელიც არ ბეზდებოდა და არც ახლა ბეზდება. თუმცა ფიქრობ, რომ უკვე გამოფენაზე ყველა ხემა გადაღებული და ფრინველების დიდად ასე ვთქვათ არ არიან მრავალფეროვანი, რომ დიდრო დაუთმო, იქ არიან მხოლოდ ახლა ტრედები, ბეღურები და ცოტა-ცოტა ყავები. შევრებზე რაღაცა განცდები და ასე ვთქვათ შეგრძნებებით ისა, უბრალოდ არის ის, რომ ეს პროცესი, როცა მე ვთქვათ ბეჭდა, როცა ამ ფოტოებზე ხელით მუშაობ, არის ასე ვთქვათ შვენიერი, მე ეს მომწონს და ამით ვარ კმაყოფილი. ხოლო შემდეგ რა შედეგამდეც მივდივარ, იმ შედეგით უკვე მე ვეღარ საზღვრავ ეს რას იძლევა ჩემთვის. თუმცა ჩემთვის უფრო მთავარი არის პროცესი, რა იმ პროცესით, ასე ვთქვათ, მე ვცდილობ, რომ გარკვეული ფოტოგრაფიები შევქმნა, რომელიც ასე ვთქვათ, მაყურებელს თავის სათქმელს დაუტოვებს და მაყურებელი რაღაცით სხვა სამყაროში მოგზაურობს. Ну, ჩემი ცდილობა ესეთი. ფიქრობ სხვაზე, სხვის ასე ვთქვათ გადაღებაზე, როგორც ეს უფრო უნდა იყოს შტორმის სახით და ასე ვთქვათ არა წყნარი და მშვიდი ხასიათის და ალპური ზონების გადაღებაზე ფიქრობ, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესოა. სახასიათოა და ფიქრობ, რომ ფოტოგრაფიულად შეიძლება მაყურებლისთვისაც საინტერესო აღმოჩნდეს. ეს ფაქტორი რაც შეიძლება ამ ხოლდახოლდ ორ ფერს შავთეთრს. თუმცა ჩემთვის ეს შავთეთრი ძალიან ბევრი ფერის მატარებელია. არის ერთი ის, რომ სახლის პირობებში შავთეთრი ბეჭდვა ძალიან მარტივია, რასაც ვერ ვიტყვით ფერად ბეჭდვასთან დაკავშირებით. თუმცა შავთეთრი ესთეტიკა ფიქრობ, რომ უფრო სახასიათო და არტისტულია, ასე ვთქვათ, ხატრული გამოსახულება
ერთი სხრივ ადვილადაც მიიღწევა და მეორე სხრივ უფრო საინტერესო გამოსახულებებს ღებულობ. რაც შეეხება გამოფენას, აქ წარმოდგენილი არის ბოლო ორი წლის ნამუშევრები. არის ორი სახის მიმდინარეობა, ერთი არის ციფრული ფოტოგრაფია, რომელიც დაბეჭდილია და შემდეგ ხელით არის დამუშავებული, და არის ფირის ფოტოგრაფია, რომელიც უკვე დარქრომში არის დაბეჭდილი და შემდეგ ამავდროულად ხელით და ქიმიკატებით დამუშავებული. ფიქრობ იმის გამო, რომ არის შემოთავაზება ესპანეთიდან ერთ-ერთი ფესტივალიდან, ზუსტად ამ სახით ჩავიტანოთ ეს გამოფენა და ფიქრობ ღირსია, რომ ასე ვთქვათ, სხვაგანაც ესე გამოიფინოს. გიორგი შენგელიავის გამოფენასაც მასპინძლობს ამჟამად თბილისის ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმი. არის ის ვიზუალური ხელოვანი, ის ფოტოგრაფი, რომელსაც ჩვენ ბევრი წელია მიუყვებით და რაღაცნაირად ჩვენ თვალწინ და ჩვენთან ერთად მიმდინარეობს მისი როგორც არტისტის განვითარება. რაც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო პროცესია და მე ვფიქრობ ისეთი ინსტიტუციის, ჯერ ფესტივალის და ახლა ზოუმისაც ინსტიტუციის როლით სწორედ ამაში უნდა იყოს, რომ ხელით შეუწყოს არტისტის განვითარებას, მისი ხელწერის ჩამოყალიბებას, მისი ხედვის ჩამოყალიბებას, ხილვადობაც მისცეს მხარს და უჭიროს და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, გამოფენა, რომელიც ამჟამად არის მუზეუმში, გარდასახვა, ანუ 17 მარცვალი, ისეთი ნამდვილი შედეგი არის იმისი, როგორ გარდაისახა ის თვითონ როგორც ხელოვანი და როგორ მივიდა ძალიან საინტერესო ფორმებამდე, საინტერესო ექსპერიმენტამდე, არეშინია ექსპერიმენტების პირიქით. აღმოჩნდა, რომ ესეთი ექსპერიმენტების ძალიან არამყარი და არასტაბილური ტერიტორია, მისი ტერიტორია აღმოჩნდა, იქ არის ყველაზე კომფორტულად, რომ იქ მოხდა მისი აფეთქება როგორც არტისტის და გამოფენა თვითონ აგებული არის ამ ექსპერიმენტული ფორმების სიმრავლისგან. შესაბამისად ექსპოზიციაც, რომელიც მოვარგეთ, ასევე ექსპერიმენტული სახის არის და მართლაც ასახავს იმას, თუ როგორ გარდაისახა თვითონ არტისტი და როგორ ხდება ესეთი ერთგვარი ტრანსფიგურაცია იმის, თუ რას იღებს არტისტი, რას ხედავს, რა შეაქვს თავის ბნელ ოთახში და რა გამოაქვს იქიდან. და თან ამ პროცესებში ესეთი ძალიან ძაფრი არის პოეტური მარცვალით, ამიტომაც ალბათ არ იყოს შემთხვევით ესეთი ჰაიკუსთან და ვიზუალურ ჰაიკუსთან პარალელების გავლებაც, პირადად ჩემი მხრიდან როგორც გამოფენის კურატორის და ვთქვათ ტექსტის ავტორის, ჩემთვის ძალიან ერთმნიშვნელოვანი იყო ეს კავშირი, თვითონ ეს ფორმაც მინიატურული, რომელშიც ეტევა მთელი სამყარო როგორც ჰაიკუში. და მე ვფიქრობ, აი ესეთი ფუნება, სადაც ერთ პატარა 3 სანტიმეტრიან გამოსახულებაში შეიძლება იპოვო მთელი სამყარო და რაც მთავარია, დრო იპოვო და სიმშვიდე, რომ ამ გამოსახულებას ჩაწვდე, ჩაყვე, დაინახო და წახვიდე იმაზე უფრო შორს, ვიდრე ის მოცემული რეალობა, რომელშიც ხედავ და აღიქვა ამ გამოსახულებას. მე ვფიქრობ, ეს ნამდვილი ფუფუნება და ალბათ არტისტს უნდა უთხრათ მადლობა იმისთვის, რომ მოგცა შესაძლებლობა ამ ქაოსში შევეჩერებინეთ ამ თავისი პატარა ჯადოსნური გამოსახულებით. როცა ფოტოგრაფიით არ ვარ დაკავებული, რაც ძალიან იშვიათია, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ კიდე თუ არა ფოტოაპარატი მეჭიროს ხელში და ვიღებდე. შეიძლება საერთოდ ერთი კვირა, ერთი თვეც არაფერი არ გადავიღო, მაგრამ მე ისე ფოტოგრაფიაში ვიყო იმ თვალსაზრისით, რომ ამაზე ფიქრობდე და რაღაცებს ასე თქვა ჩემ თავში ვალაგებდი. ასე ამოდროულად შესაძლებელია, რომ ადამიანმა ათვალიერო და ათვალიერო არტისტების ნამუშევრები, ათვალიერო არა მარტო ფოტოგრაფია, არამედ ჩვეულებრივი თანამედროვე ფერწერა, გალერეები, არტისტები. ჩემთვის ეს არ აქვს ერთმანეთთან ასე ვთქვათ კონფლიქტური კავშირი არ ხდება. ჩემთვის ვიზუალური ხელოვნება და დღეს უნდა ფოტოგრაფიას ვაკეთებ. ჩემთვის ასევე საინტერესოა სხვა ვიზუალური ხელოვნების ასე ვთქვათ ნამუშევრები. შესაბამისად
არადროს არ ვიწყენიმით, რომ ეს ყველაფერი დამაკდეს, ან მე თუ არ გადავიღებ, შეიძლება სხვას უყურო დიდი ხანი. ან სხვა ეს ნამუშევრები, ასე ვთქვათ, მოვიციო. ეს ძიების პროცესი ძალიან მომწონს. და ვთვლი, რომ ეს ძიების პროცესიც, ასე ვთქვათ, ფოტოგრაფიის ნაწილია.